გამარჯობა პატივცემულო მაყურებელო, გამაგუთველასთვის მზად ვართ! მოგესალმებით ყველას, მოგესალმებით უპირველეს ყოვლისა აქ დამსწრე საზოგადოებას, მოგესალმებით მებრძოლებს, მოგესალმებით ჩემპიონებს, მოგესალმებით პრეტენდენტებს, იმედია ყველა მზად ვართ და დავიწყოთ გამა კარგი ბიჭების კონფერენცია. აბა, კიდევ ერთხელ, ხმა მომეცით! მეგობრებო, მოგახსენებთ, რომ ჩაიარა ჩვენმა აწონვებმა, მეტაკლებად ყველამ ჩააბარა წონა, ლეგიტიმური დარღვევებით, ასე რომ ვთქვათ, თუმცა ვერ ვიტყვი, რომ idеალურად ჩაიარა. ამაზე ცოტა უფრო დეტალურად დავეკითხები უშუალოდ მებრძოლებს, ხოლო მე მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ ყველას, ვინც მხარს გვიჭერთ, ვინც ჩვენთან ერთად ხარ დღეს Fight Hall-ში, აპლოდისმენტები მინდა დაუთმოთ ჩვენს თავებს, მეგობრებო. ასევე დიდი მადლობა მინდა გადაუხადოთ ჩვენს ონლაინ მაყურებელს, როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ შევძელით და ისევ შეგვიძლია შევთავაზოთ ჩვენს ერთგულ გულშემატკივარს პირდაპირ ტრანსლაციაში ჩვენთან ერთად ჩვენი ტესტოსტერონის ზეიმის გაზიარება. ამიტომ დიდი მადლობა ჩვენს ონლაინ მაყურებელს, ვინც ჩვენთან ერთად ახლა პლატფორმა Gamma FC TV-დან გვიყურებს. აპლოდისმენტები ჩვენს ონლაინ მაყურებელს. ჩვენს საცდელად გვაქვს ჩათი შექმნილი ჩვენს პლატფორმაზე. ამიტომ დასვით ყველაზე საინტერესო კითხვები, საინტერესო რაღაც ყოველთვის რასაც აჟღერებთ ხოლმე არ გვინდა, რამე საინტერესო კითხვა დავსვათ და თუ იქნება ასეთი კითხვები, გავაჟღერებთ სხვა კითხვებთან ერთად პრესკონფერენციაზე. მაშასე მეგობრებო, წარვადგენ ჩვენს შეჯიბრს. გამაგუთველაზე თქვენ ნახავთ 8 დაპირისპირებას, მათ შორის იქნებიან დამწყები მებრძოლები პრელიმებს გახსნიან, თუმცა თქვენთვის ბევრი ცნობილი მებრძოლიც იქნება, რომელმაც თქვენს გულში დიდი თბილი ადგილი მოიპოვა უკვე. ამასთან ერთად ძველი ვარსკვლავები ახლებს დაუპირისპირდებიან main card-ზე და ყველაზე, ასე ვთქვათ, ყურადღება მომყრობი წყვილები, რომელიც არიან თურქულ, ქართული დაპირისპირება, უპირველეს ყოვლისა მინდა ხაზგასმით ვახსენო 70 კილოგრამში გიგი ბერიძე დაუპირისპირდება აშურხან ბას. გიგი ბერიძე ჩვენ მაყურებელმა კარგად იცის, არაერთი ბრძოლა და არაერთი ნოკაუტი ნახეთ მის შესრულებაში. აშურხან ბასიც საკმაოდ ხმამაღლა შემოადგა ფეხი გამაში და ვახო ციკლაურის ნოკაუტით დამარცხებით დიდი განაცხადი გააკეთა, რითიც დაიმსახურა გიგისთან ბრძოლა. ასევე ანალოგიური სურათი არის 84 კილოგრამ წონით კატეგორიაში. ახმედკან ჰოჟგორი ჩვენს მაყურებლისთვის უკვე ცნობილი მებრძოლი დაუპირისპირდება ირაკლი მახარობლიძეს, არანაკლებად ცნობილ მებრძოლს. ანალოგიური სიტუაცია აქვს ბიჭებს, 2 გამარჯვება ნოკაუტით, მხოლოდ 1 მარცხი და დიდი ამბიციები საჩემპიონო ქამრისადმი. ამიტომ ამ ბრძოლაში გაირკვევა თუ ვინ მიუახლოვდება ერთნაბიჯით საჩემპიონო ქამარს. და რა თქმა უნდა, ჩვენი საჩემპიონო ბრძოლა, სადაც ლუკა მამბერიობაშვილი დაუპირისპირდება ირაკლი ჯეირანაშვილს და შეეცდება პირველად დაიცვას თავისი 65 კილოგრამის ქამარი. კეთილი, მე თქვენ პატივცემულ აუდიტორია მოგიწოდებთ, რომ იყოთ აქტიურები, თუ გექნებათ კითხვა, მიმართვა რომელიმე მებრძოლთან, გინდაც ჩემთან ან ნებისმიერ ორგანიზატორთან, გთხოვთ ადგილიდან ნუ წამოვიყვირებთ, ვინაიდან არანაირი აზრი არ აქვს, გარდა არეულობისა და დროის გაწელვისა, ვერაფრით
ვერ დაგვეხმარება თქვენი კითხვა, თუმცა თქვენ შეგიძლიათ მობრძანდეთ მიკროფონთან და გააჟღეროთ ნებისმიერი თქვენი აზრი, კითხვა თუ მიმართვა, რომ ეს დაფიქსირდეს და ყველამ გავიგოთ. მაშ ასე. კიდევ ერთხელ აპლოდისმენტებისკენ მოგიწოდებთ. და მინდა დავიწყო და სიტყვა გადავცე უშუალოდ 70 კილოგრამის წყვილს გიგი ბერიძეს და აშურხან ბას. მამია თქვენ დაგვეხმარებით ხო გადათარგმნაში. აი მე სიტყვას მივცემდი აშურხანს. აშურხან გთხოვ გვითხარი თუ რამდენად შეიგრძენი გამას რინგი, რამდენად ახალი და ასე ვთქვათ შესანიშნავი გამოცდილება იყო შენთვის. Ashurhan, sana soruyorlar ki ilk maçınız, ilk yaptığınız maç nasıl geçti? Ne kadar tecrüben aldın ve bu gama organizasyonu senin görünüşten bir anlatmanı istiyorlar. ოდნავ ახლოს რომ მოიწიოთ ხოლმე მიკროფონთან, დიდი მადლობა. İlk maç nasıl geçti? Beklediğin kadar oldu mu? Beklediler ne kadar oldu? Yani bunu anlatmanı istiyorlar. Yani ilk maçtan sonra ikinci maçta ne bekliyorsunuz sen? Uzun süre sonra sesim geliyor mu? Uzun süre sonra ilk maçımı attım. 3 yıldır dövüşmüyordum. Yeni gelmedik. 9 yıldır bu sporun içerisindeyim. Kickboks'ta da milli sporcuydum. Avrupa'da dünya kupalarında derecelerim var zaten bildiğiniz gibi. Beni araştırmışsa arkadaş iyi biliyordur zaten. İlk maçın stresini attım. Hızlı bir hazırlanma sürecine girdim. Kilo fazlalarım vardı. Yeterli performansı gösteremedim. Yeterli gücümü gösteremedim. Belki onda birini gösterebildim ya da gösteremedim. İkinci maç bambaşka olacak. Kemer için hazırlıklara başladım ben. Şu anki maçı çok büyük bir maç olarak görmüyorum. Სამი წლის განმავლობაში არ მქონდა ჭუბი ჩატარებულიო. ეს დიდი გამოცდილება იყო, კარგი პრაქტიკა იყო ჩემთვის. მოლოდინმა გაამართლა, უბრალოდ წონასთან დაკავშირებით მქონდა პირველად პრობლემებიო. ის რისი ჩვენებაც მინდოდა ვერ ვაჩვენე, მაგრამ ეხა თავარი მიზანი ჩემი ის არის, რომ ამ წონაში კამარს დავეუფლო. წარსულში თურქეთის ნაკრების წევრი ვიყავი კიკბოქსინგში და 9 წლიანი გამოცდილება მიმაგრებს ზურგს. შესანიშნავი. ვიდეო ვნახეთ ჩვენ, სადაც აშურხანმა ხაზგასმით თავის მომზადებაზე ისაუბრა. თუმცა გიგი ბერიძეს როგორ აფასებს, მაგალითად მე ვერ მეყო და რამდენად სერიოზულ მეტოქეს თვლის გიგის და თვითონ შეუძლია რამე პროგნოზის გაკეთება, როგორ უნდა ამ ბრძოლის გამარჯვება. Maçtan önce yapılan kamera görüntüleri sadece konuşuyordum kendi idmanları, kendi hazırlıklarınızı. Şimdi maestro merak ediyor ki Gigi Beridze'yi nasıl rakip olarak görüyorsun? Maçı nasıl değerlendirirsin? Bir planın var mı? Çünkü Gigi Beridze bayağı bir güçlü bir rakibin. Ona göre bir hazırladın mı? Arka planda neler çektiğimizi yoldaşımla, kardeşimle sadece biz biliriz. Çok zorluk ödedik. Çok bedel ödedik daha doğrusu. Bu yollara gelene kadar o kadar kolay gelmedik bu yollara açıkçası. Bunun karşılığını da vereceğimi düşünüyorum ringde. Rakibimin tecrübesi var. Güzel maç çıkacağını düşünüyorum. Eminim hazırlanmıştır. Düşüncelerim bu kadar. Güzel maç çıkacağına inanıyorum. მოდი დავიწყებ ესე გიგისთან მიმართებაში ვიცი რომ გამოცდილი ბიჭია, ძლიერი ბიჭია. რაც შეეხება ჩემს მომზადებაზე ვიტყვი იმას რომ ვარ კარგ ფორმაში, უბრალოდ რა სტრატეგიით ვიჩხუბებ, რა მაქვს გეგმაში, ეს მხოლოდ მე და ვინც მომზადება და იმან ვიციო, რა ეს მხოლოდ რინგამდე იქნება საიდუმლო. კეთილი. მაშინ გიგისთან გადავალ მე კითხვებით. გიგი, შენ არაერთი მაგარი ბრძოლა გვაჩვენე და არაერთი ნოკაუტით დამთავრებული ბრძოლა. ამ ბრძოლაში რამე განსხვავებული გეგმა თუ გაქვს და იგივე კითხვა შენ ვიდეოში კი ისაუბრე რომ
უპირატესობას თვლი იმას, რომ შენ მოკრივე ხარ და შენი მეტოქე კიკბოქსიორი და წვდომიც აღნიშნე. ზოგადად შენ არაერთხელ მას ვთქვათ, გიწინასწარ მეტყველია და ზუსტად იმ რაუნდში, ზუსტად იმ დარტყმით მე პირადად შემპირდი არაერთხელ მახსოვს ეს ბრძოლაზე გასვლამდე, რომ აი მეორე რაუნდში დავამთავრებთ მარცხენა ხუკით და ასეც გაკეთებია. ახლა თუ გააკეთებ ასეთ პროგნოზს, ანუ ვიდეოში კი გააკეთე, მაგრამ უფრო ზუსტი პროგნოზი მინდა რომ გააკეთო, იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან საინტერესოა ამჯერად თუ გაამართლებს შენი წინასწარ მეტყველება. არ ვიცი, ბევრი ლაპარაკი არ მიყვარს. კი, გამიჩნო გამამ რომ ბევრი ლაპარაკი ნამდვილად არ მიყვარს და არ ვიცი, ხვალ გამოვალ და განცხადებას გავაკეთებ რა. იმ ბრძოლით ბევრი კითხვა გაჩნდა და მინდა რომ ეს ბრძოლა ისე ჩავამთავრო, ეგ კითხვები გაქრეს რა. ისე თითქოს არც ყოფილა. მეტი სათქმელი არაფერი არ მაქვს, ხვალ გამოვალ და მაგარ ბრძოლას შემოგთავაზებთ. კეთილი, ვერ ვათქმევინე წინასწარ მეტყველება გიგას. მეგობრებო, კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ ყველას, ვინმეს კითხვები თუ გაქვთ, ამ წვილისადმი გთხოვთ მოვბრძანდეთ და მიმართოთ ან დასვათ თქვენი კითხვა. ბოლოს იყოს კითხვები? კეთილი, შემასწორეს კითხვები ბოლოს დავსვათ. მოიმარაგეთ თქვენთვის კითხვები. შემდეგ წყვილზე გადავალ, შემდეგი დაპირისპირება იქნება 84 წონით კატეგორიაში. ირაკლი მახარობლიძეც და ახმედჯან ჰოჟგორიც როგორც ნოკაუტერები გავიცანით ჩვენ, თუ იგებენ ბრძოლას, სასტიკი ნოკაუტით აკეთებენ ამას. ირაკლი, შენთან ვიქნები ჯერ კითხვით, როგორ ხარ მზად? არაერთხელ აღინიშნია, რომ ჯარში კიდევ უფრო უკეთესად ემზადები და პირიქით ხელს გიწყობენ და არ გიშლის. აი ცოტა ჩაშლილად ეს რო გითხრა, იმიტომ რომ აშკარად ვატყობ, რომ წონის კლებაზე როგორც მინიმუმ პრობლემები არ გაქვს და აშკარად შემიძლია იმის აღნიშნა, რომ გამძლეობაზეც მეტად უკეთესად გრძნობ თავს. და აი რაში გეხმარება უშუალოდ ჯარი, რომ უფრო გაგვიხსნა, ასე ვთქვათ, გაგვიმხილო ეგ მომენტი. მოგესალმებით ყველას. მზადებას რაც შეეხება გავიარე ძალიან კარგად. ალფაგრინის კომპანია მეხმარებოდა, ბიჭები მაქსიმალურად გვერდშიმედგნენ. მთელი ძალი და ღონე მიშოვის რომ გვერდში დამდგომოდნენ, ყველანაირი თანადგომა რომ ქონოდა. ჯარსაც შეეხება მოგეხსენებათ ჯარისკაცი ვარ, მაქსიმალურად გვერდში მიდგანან ჯარის მხრიდანაც, ყველანაირი ხელშეწყობა მაქვს. როგორც ფიზიკურად ისე მენტალურად მაძლიერებენ, მენტალური სიძლიერე კი მეხმარება რინგზე გამოვაჩინო ის, რაც მაყურებელს ძალიან მოსწონს და შედეგიც ახერზია ჩემი ბრძოლებიდან გამომდინარე. ამ ბრძოლისთვის ძალიან კარგ ფორმაში ვარ, შეცვლილი არის ტაქტიკა, აბსოლუტურად სხვა ირაკლი იქნება ხვალ და იმედი მაქვს, რომ ის შედეგი იქნება, რაც ხალხს მოსწონს და მე ყოველთვის იმას გავაკეთებ, რაც ჩემს ხასიათში ზის, ჩემი ხასიათის გამოვლენა როგორ მიყვარს კიდე ეს ხალხმა უკვე ძალიან კარგად ნახა და ველოდები ხვალინდელ დღეს სულ მოუთქმელად. ირაკლი, ჩემთვის მთავარი კითხვა, ვინაიდან სხვა ირაკლის ნახავო გითხარი. ნოკაუტზე ორიენტირებული ბრძოლა გექნება თუ ამ ასპექტშიც შეცვლილი ირაკლის ნახავთ? სხვა ირაკლისში იგულისხმება ის, რომ ირაკლის პრობლემები, რომელიც იყო დაღლა, ფიზიკური გამძლეობის ნაკლებობა, ძალა ჩვენ ყოველთვის კარგად გვაქვს, ერთადერთი პრობლემა რაც იყო გამძლეობა და ეხლა თამამად შემიძლია თქვა, რომ მე მზად ვარ 3 რაუნდი იმ სტილში ვიჩხუბო, რაც მე მიყვარს. ასე რომ ჩემი სტილი ნოკაუტისკენ წასვლა, არანაირი უკან დახევა და всё. ერთადერთი რაც შეიცვალა არის ის, რომ ვიჩხუბებთ ბოლომდე 3 რაუნდი თუ გაგრძელდა, რა თქმა უნდა. კეთილი. აშურხანთან გადმოვალ
ფაქტიურად იგივე შეკითხვით. აშორხან, შენ თუ ბრძოლები რასაც იგებ, ნოკაუტით იგებ, ბოდიში. ახმედჯან, დიდი ბოდიშით, ჩვენ თურქ-სტუმრებთან და მაყურებელთან. ახმედჯან, კითხვა შენთან. თუ იგებ ნოკაუტით იგებ და ამ ბრძოლაში იგივე სურათს ნახავთ, იმიტომ რომ მე პირადად ძალიან ოხთოვანებული ვარ, ვინაიდან არც ერთი ნაბიჯი უკან, არც ირაკლისგან, არც აშურხანისგან ნებისმიერ მათ ბრძოლაში ჯერ არ გვინახავს. და ზუსტად ამიტოა ეს ბრძოლა ინტრიგით და მოლოდინით ახსავსე, ვინაიდან ეს ორი ტიტანი ერთმანეთს რო დაეჯახება, რაღაც სასწაული ტონაჟის დარტყმების გაცვლას ველით. და სწორია ეს მოლოდინი თუ არა, ჩემი კითხვა აშურხანთან. აჰმედჯან, maestro soruyor ki sen her maçı knockout'la kazandın. Sonuna kadar hiç maçın gitmedi. Şimdi de beklediğin aynı olacak mı? Yoksa fizik olarak hazırladın, başka bir taktiği uygulayacaksın ve sonuna kadar devam edeceksin dövüşü? Kesinlikle bu maçın knockout'la bitecek. İrakli'nin de kendi stili knockout'muş. Benim de stilim knockout. İyi olan kazansın. Hangimizi knockout edebilirse. Ben trash talk'u pek sevmem. Trash talk da yapamam. Açıkçası 3 round dövüşüp ben burada herkese kendi performansımı da 3 roundluk performansımı da göstermek isterdim ama ancak bunun hak edecek kişi İrakli'nin olacağını düşünmüyorum. Ben bunu tekrardan Bada Gogiçaşvili ile kemer maçında yapacağım. Yani çok da fazla söyleyecek bir şey yok. Ben ringde konuşmayı tercih ediyorum. აუცილებლად ეს ბრძოლა ნოკაუტით დასრულდება. არ ვაპირებ ბოლომდე ბრძოლას. ბრძოლას, რა თქმა უნდა, ვისურვებდი ბოლომდე, ოღონდ ბოლომდე ბრძოლას ირაკლისთან არა. მე ბადოსთან ვაპირებ ბოლომდე ბრძოლას, ისე უნდა დაუბრუნდო საქამრე ბრძოლას და ამისთვის ხვალ გაჩვენებთ როგორ შემიძლია ამ გზის გავლა. შესანიშნავი. ძალიან კარგი რომ გვიმართლებენ მოლოდინს. მე პირადად ამ ბრძოლას ძალიან ველი, ძალიან ინტრიგით ახსავსე ბრძოლაა და საინტერესოა თუ რომელი ეს უმაგრესი დარტყმის პატრონი დაიმსახურებს საჩემპიონო რბოლაში ჩართვას ისევ. კეთილი და სანამ საჩემპიონო ბრძოლაზე გადავიდოდე, მე მინდა ჩვენს მაყურებელს შევახსენო, რომ თქვენ შეგიძლიათ თუ მებრძოლად გზნობთ თავს და თუ გაქვთ იმის საშუალება ფიზიკური, მენტალური, რომ გამოხვიდეთ ჩვენს რინგზე, თუ კეიჯში, თუ გინდაც გრეპლინგ ფიტში, თქვენ შეგიძლიათ რომ მოხვიდეთ და გამას შეუერთდეთ, ჩვენს დიდ ოჯახს შეუერთდეთ 29 ნოემბერს მეგობრებო, იქნება გამას ღია რინგი და ღია სპარინგები, ამიტომ ჩაეწერეთ წინასწარ ჩვენს ვებგვერდზე GAMA-FC.G სექცია მონაწილეობა და მობრძანდით 29-ში ღია რინგზე თუ ღია სპარინგებზე. აპლოდისმენტები გთხოვთ? ხო გინდათ? კიდევ რო გაიზარდოს ჩვენი საბრძოლო ოჯახი. ასევე მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენ ყოველ შაბათს Fight Pitch-ში ბოდიშით GAMA Fight Hall-ში ქსანის 2 ნომერში ჩვენ ყოველ შაბათს ჩხუბობთ, ან ვჭიდაობთ ნებისმიერ წესებით, ამიტომ თქვენ შეგიძლიათ წინასწარ შეხვიდეთ ჩვენს ვებგვერდზე GAMA-FC.G, ნახოთ ჩვენი ბრძოლების და შეჯიბრების განრიგი და შეიძინოთ წინასწარ ბილეთი იმ შეჯიბრზე, რომელიც ყველას ძალიან გაინტერესებთ. რაც წინასწარ შეიძენთ ბილეთს, მით უფრო შეღავათიან ფასს მიიღებთ. და რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, GAMA-FC.TV პირდაპირ ტრანსლაციები მხოლოდ აქ იქნება. YouTube-ზეც გამოვა ვიდეო ძალიან ცოტა ხანში, მაქსიმუმ 2 დღის პაუზით, თუმცა პირდაპირ ტრანსლაცია თუ გინდათ ნახოთ, მხოლოდ GAMA-FC.TV-ზე. კეთილი, გადავიდეთ მთავარ ბრძოლაზე, საჩემპიონო ბრძოლაზე. უპირველეს ყოვლისა, ჩემპიონთან მინდა კითხვით მივმართო. მამბერ, რამდენად გიხარია რომ გიწევს
ამ წელს ვიცი რომ დიდხანს ელოდე ჩვენს დავიჭანჯეთ მეტოქის ძებნით თუმცა შევძელით რომ შეგვექმნა ეს შესაძლებლობა რომ ამ წელს დაგეცვა ტიტული რამდენად გიხარია ეს საშუალება რომ მოგეცა და რას ველოდოთ ხვალინდელ ბრძოლიდან ვინაიდან არაერთხელ გითქვამს რომ უმაგრეს ფორმაში ხარ პირველ რიგში მოგესალმებით დამცრე საზოგადოებას მადლობა რომ ასე უყურებთ გამას გვამხნევებთ თქვენი გულშემატკივრობა ძალიან კარგია ჩვენთვის და მოტივაციას გვაძლევს ну რაც შეეხება გიო შენს ეკითხვას ასე გავცემ რა პასუხს ну ხო წელს მინდოდა ქამრის დაცვა მართალია ბაქარი რაც წავიდა სრულფასოვანი ჩემპიონი გავხდი და მინდოდა რომ ასე ეს წელი არ გატარებულიყო რომ ქამარი არ დამეცვა რა ძალიან გული დამწყდა იმაზედაც რომ ირაკლი ჯეირანაშვილს უწევს ანუ ერთი მხრივ გული დამწყდა ერთი მხრივ კაიცაა რომ უწევს ჩხუბი რა მაგრამ გული იმაზე დამწყდა რომ მეშვიდე ნომერია და არის მეშვიდე ნომრამდე იყო რაღაც ვარიანტები და მინდოდა რომ აი ცოტა სხვა დონესთან მეჩხუბა რა სიტყვაზე ეხა მე იმას კი არ ვაკნინებ რომ ირაკლი დაბალი დონეა მაგარი ბიჭია ბოქსიორია და გამოსთილია მაგრამ ну სხვანაირად ვიძახი რა ხო ხდებით გამაში გამოსთილი მედია წონას გულისხმობ მედია წონას გულისხმობ და მოდი კონკრეტულ სახელებზეც ვისაუბროთ არა კონკრეტულ სახელებზე არ ვისაუბრებ იმიტომ რომ ბევრს რაღაც მიზეზი გააჩნდა კი ბატონო გასაგებია მიზეზებზე არ ვსაუბრობ თუ შეგიძლია რომ დაასახელო ვისთან გაინტერესებდა ბრძოლა ანუ ну არ ვიცი ბევრი ვარიანტია სიმართლე გითხრა ეხა მეშვიდემდე ეხა თუ გადახედავთ რა ვიცი რეიტინგს ბევრია რა მეშვიდე ნომრამდე 1-0-იანი ბიჭი არ უნდა მეჯებრებოდეს ნაღდად აი მე მაგას ვიტყვი ქამრის დაცვაზე რაც შეეხება ну ჩემ მომზადებას მე ყოველთვის მაგარ ფორმაში ვარ და ეხლაც აღნიშნავ რომ ბევრად მაღალ ფორმაში ვარ ვიდრე შეღვიაშვილთან ჩხუბის დროს ვიყავ შეღვიაშვილთან ჩხუბის დროს როგორ თქვა ანუ ვიდეოში თქვი ვინაც ნახა ეგ ვიდეო რომ შედარებით ეხლა შეღვიაშვილთან მეგობრული ურთიერთობა მქონდა რინგზე გადავედი შედარებით ასე რომ თქვა მოდუნებული და ისეთი ხასიათით რა ამ შემთხვევაში ირაკლისთან რა ვიცი არანაირი ურთიერთობა არ მაკავშირეს უბრალოდ პატივსცემ იქიდან გამომდინარე რომ მებრძოლია და ვაფასებ იქიდან გამომდინარე რომ რინგზე გადმოდის და მეჩხუბება და всё ეგაა რა მეტი არაფერი და უფრო მეტ სისასტიკეს ნახავთ ჩემიდან რინგზე ხვალ დანარჩენი კიდე წონასაც შეეხება რა ну ეგ წონაზე ცოტა არ იყოს გული დამწყდა იმიტომ რომ როცა მეშვიდე ნომერი ხარ და ქამარზე ჩხუბის უფლებას გაძლევენ მაქსიმალურად უნდა დაიხარჯო რომ აი ეგ წონა არ იყოს ასე რომ ვთქვათ სალაპარაკო რა ანუ ყველა ვარიანტში უნდა ჩააბარო წონა მაგას ვიტყვი კეთილი ირაკლი შენთან გადმოვა ლოგიკური კითხვით ანუ ჩვენს მაყურებელს მინდა ვაცნობო რომ სამწუხაროდ ვინაიდან ირაკლის ვერ შეძლო წონის ლიმიტში ჩატევა და 900 გრამი დაარღვია ბრძოლა შედგება ორგანიზაციაში იგივე მებრძოლებთან კონსულტირების მერე და ამ შემდეგ გადავწყვიტეთ რომ ბრძოლა შემდგარიყო თუმცა ირაკლის გამარჯვების შემთხვევაში ქამარი გახდება ვაკანტური მაგრამ ლუკა თუ გაიმარჯვებს რა თქმა უნდა ეს სრულუფლებიან დაცვად ჩაეთვლება და ასეთი კონსენსუსური გადაწყვეტილება მივიღეთ თუმცა რა თქმა უნდა გვაინტერესებს ირაკლი რატომ მოხდა ასეთი სიტუაცია წონის ჩაბარებასთან მესმის რომ შენ განზრახარ გააკეთებდი ამას თუმცა რაღაც მიზეზები იქნება ხო ამ სიტუაციის უკან და ამაზე რო გაგვიმხილო ოდნავ მეტი ინფორმაცია. გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას, მადლობას მოგიხდით მოგზანებისთვის. ხო, ნუ წონის ჩაბარებას რაც შეეხება, ამისთვის კი ვიყავი მზად რომ უნდა დამეფიქსირებინა სრული. თუმცა რაღაც პრობლემებიდან გამომდინარე ვერ დავაფიქსირე ჯანმრთელობის. უშუალოდ ბარემ ბრძოლაზეც ვიტყვი. 1-2 სიტყვას თუ შეიძლება. ალბათ
7-ჯერ თუ 8-ჯერ აღნიშნა ლუკამ, რომ მე 7 ნომერი ვარ. მადლობა რომ გაგვახსენე. ბოდიში ირაკლი აქ უნდა შეგაწყვეტინო სიტყვა. რეიტინგები განახლებულია, მეგობრებო, ამიტომ გადადით ვებგვერდზე GAMA-FC.G და ნახეთ, იმიტომ რომ რეიტინგები მათ შორის იმას ემსახურება მარტო მოგება წაგებების ანარეკლი არ არის რეიტინგი. რეიტინგი იმას ემსახურება, თუ რამდენად აქტიური ხარ, რამდენად კონკურენტულ ბრძოლებს ატარებ და რამდენად მზად ხარ, რომ მიიღო ის შანსი, რაც გეძლევა. ორგანიზაციისთვის და ჩემთვის როგორც მთავარი მატჩმეიკერისთვის ძალიან სასიხარულო იყო ის, რომ ირაკლი ყოველთვის მზად იყო ნებისმიერი გამოწვევისთვის და ძალიან საწყენი ლუკა რაც შენ აღნიშნე, რომ მათ შორის ის მებრძოლები, რომელმაც არაერთი ხმამაღალი განაცხადი გააკეთა, არ იყვნენ მზად, რომ საჩემპიონო ბრძოლა მიეღოთ. ამიტომ, რავი, ჩვენ მებრძოლებს მე მიუწოდებ, რომ დაგეგმეთ უკეთესად თქვენი აქტივობა და რავი, რაღაც ოჯახში თუ სხვაგან რაღაც მეტად მნიშვნელოვანი საქმეები გაქვთ, ვიდრე თქვენი ჩემპიონობა პოტენციური. მაშინ გააკეთებთ ხმამაღალ განაცხადს, და შეგვიქმნით მოლოდინს, ჩვენ ორგანიზატორებს, თქვენ პოტენციურ მეტოქეებს და ამდენ მაყურებელს. ბოდიში ირაკლი რომ კი შეგაწყვეტინე სიტყვა. არა უშავს. კიდევ ერთხელ გამმეორდები. ვიდეოშიც თქვი და კიდევ ვიტყვი და ამას თქმა შემიძლია ხმამაღლად ყველგან და ყოველთვის. მე ვარ მებრძოლი, მებრძოლობ ყველგან და ყველასთან. ამიტომ არასდროს ბრძოლაზე ეს ჩემი საქმეა, ეს ჩემი სამსახურია, ეს არის ჩემი ცხოვრება. ბრძოლა, ბრძოლა და ბრძოლა. გასაგებია. მაესტრო რაღაც თქმა გინდა ალბათ. არა, ისეთი არაფრის დაგითმობ სიტყვას ლუკა. 7-ჯერ განუმეორდი წეხან როგორც ირაკლი აღნიშნა და მე ჯერაც განუმეორდები, რომ აი ხვალ კამარს რო დავიცავ. შენ მაინც ვერ წაიღებ მაგ კამარს გინდა არ გინდა, მაგრამ ხვალ კამარს რო დავიცავ. მე კიდე მე-9 და მე-10 ჯერაც გავიმეორებ მაგას, თუ ჩემ წინ დგომა მოგიწევს რა, უეჭველს გეუბნები. კაი. თუ აი ეგ არის ბაზარი არა, რინგი გვაჩვენებს დანარჩენს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ აი ნახე პროფესიონალიზმზე მინდა რომ შევეხო რა, 1-2 სიტყვით რომ აი როგორც აღნიშნე ვიდეოში, რასაც მოусმინე 6 წლიდან სპორტში ხარ აქტიური რა. ბრძოლაა შენი საქმე როგორც იძახი და ვიცი, დისციპლინა და ზოგადად მებრძოლი ყველა დისციპლინებულია მაქსიმალურად და ყველაფერს დებს იმ ბრძოლაში, ბრძოლაში, როცა აქვს ბრძოლა. ხო და თან ახლა ჩემთან შედარებით ბევრად დიდი და გამოსტილი ხარ, დიდი სტაჟი გაქვს, ასე რომ ვთქვათ. და ჩემი აზრით, რავი, მე 20 წლის ბიჭი არ უნდა გჯობდე პროფესიონალიზმში წონასთან დაკავშირებით. 31 წლის კაცი. არა, პასუხი გავუწევ. პროფესიონალიზმი მხოლოდ წონის კლებისას და წონის ჩაბარებაში არა, მე მგონი. მაგაში გამოიხატება პროფესიონალიზმი ბრძოლის? პლუს ეგეცა. ეგეცა თუ ეგა? არა, ეგეცა ძმა. მე არ მithქვამს, რომ მე არ მithქვამს, რომ ის არ არის პროფესიონალიზმი და ეს არ არის, გესმის? მე კონკრეტულად ესეც გამოვყავი. და სხვა რაღაცეებიც არის პროფესიონალიზმში, მარტო მაგაში არ ვიძახი რომ ეგაა მარტო. კამარზე რო გაჩხუბებენ, წონა რო უნდა ჩააბარო, ყველა მებრძოლმა იცის. კაი, აწი გავითვალისწინებ ჩემო წინ. ბიჭო, ეგ აქამდე, ნახე. არა, ნახე. კი, ბაზარი არა, ტას იმსახურე. არა, შენ მასწავლი რა არის პროფესიონალიზმი და შენ გავსწავლო. ნახე, ხო, ვიცი რომ სწავლობ და დამაცადე გასწავლო ბოლომდე. ხო და ნახე რას გეუბნები რა. კაი, ჩემო ძმაო, რომ მეუბნები ახლა ცინიკურად რომ ელაპარაკებ, ბაზარი არა, კაც მე მივიღებ მაგას. იყოს ეგრე, რინგზე დაგანახებ დანარჩენს, მაგრამ ნახე,
აწი გავითვალისწინებ რომ ეძახი აწი მაგის შანსი თუ მოგეცემა რომ კამარზე იჩხუბებ აი მაშინ გაითვალისწინე ძმა თუ ხო ძმა თუზეა ლაპარაკი ზუსტად აბარა მაგრამ ას არ მგონია რომ ჩემამდე მოხვიდე კიდე რა ამის მერე იმიტომ რომ მაგარი ბიჭები გიდგანან რიგში კიდე რავი ნის მაგარი ბიჭები სად არიან ბევრია ძმა რავი შეიძლება ამჯერად ნახე ამჟამად გასაგებია ვიცი რას ციცახი ხა ამჟამად შეიძლება არავინ არ გამოჩნდა და ყველას რაღაცა მიზეზები ჰქონდათ გესმის მაგრამ გამოჩნდებიან აუცილებლად მე მაგის იმედი მაქვს და იჩხუბებენ მე მაგის იმედზე ვარ რა მარტო შენთან ჩხუბის იმედზე არ დავრჩები ნახდეთ აი ნუ გასაგებია განწყობა გასაგებია შემართება ბრძოლის წინ კაი თუ გასაგებია გავითვალისწინებ ბაზარია რა ძმა ეგრე მოკლედ ილაპარაკე და ეგრე მოკლედ დაგისრულდება ბრძოლას დიდად არ მიყვარს ლაპარაკი და იმიტომ არ ვლაპარაკობ ჩემ მაქსიმალურ ენერგიას რაც მაქვს აქ ვიდეოების გადაღებაში და ლაპარაკი დიდად არ გამოვირჩევი და მირჩევნია ეს ყველაფერი ეს თითოეული დრო წამი ჩავდო ხოლმე ვარჯიში და ბრძოლაში ვაჩვენო ის ყველაფერი ხა მე რო აქედან ასე ვილაპარაკო ეს რაღაცა ჩემგან არავის არ ახსოვს და არავინ ამდენ წლიანი გამოცდილება მაგრამ არავინ არ იცის იმიტომ რომ არ მიყვარს ასე წინასწარ ზოგადად რაღაცა პროგნოზების კეთება პირდაპირ ჩემს საქმეს ვაკეთებ რინგზე ჩამოვდივარ ნუ ერთი შეკითხვა მაქვს კიდე რა ანუ ვიდეოში როგორც იძახობდი რომ აი ბევრი წონა არ მაქვს დასაკლებიო რა ანუ ბევრ კილოგრამს არ ვიკლებო და დაახლოებით რამდენი დაიკელი და რატო გაგიჭირდა ასე ანუ მაინტერესებს პროსტა ჯანმრთელობის პრობლემის გამო ნახე ის მაინტერესებს რამდენი ქონდა დასაკლები გასაგებია ბოლოს შეიძლება ჯანმრთელობის პრობლემა 7 კილო გასაგებია ძმა მე მეგონა უფრო ნაკლები გექნებოდა რა 7 კილო ეხა არ არის პატარა ზონა ბაზარიერა კეთილი მეგობრებო გადავიდეთ მაშინ კითხვებზე თუ გაქვთ შეკითხვები გთხოვთ მობრძანდეთ მიკროფონთან დასვათ მათ შორის ჩვენ თურქ მებრძოლებს შეგიძლიათ დაუსვათ კითხვები მეც და ასე შემდეგ მოგესალმებით ყველას გიგი შენთან მექნება პირველი შეკითხვა ცოდი რომ გითხავთ ზედიზე მეორე საერთაშორისო ბრძოლას ატარებ როგორი შეგრძნებით ხარ რო გითხრა ამჯერად თურქ მებრძოლს დაუპირისპირდები და რას ფიქრობ ამ ბრძოლასთან დაკავშირებით ორიოდე სიტყვით რო გითხრა მაგარია რა მეორე საერთაშორისო ტურნირი ზედიზეთ ასწორებს და რაც შეეხება ბრძოლას რა პროგნოზი არ ვეუბნები რა არც გეუბნებით ვაფშე ხვალ გავალ განცხადებას გავაკეთებ იმ კითხვებს გავაკროფ რა წინა ბრძოლაში გაჩნდა რა მაგარი სასტიკი და აი მაგარი ბრძოლა იქნება რა არ მინდა რამე ისეთი ვთქვა აი არ ვიცი რა როგორ წავა მაგრამ გამარჯვება მე დამშება და ხვალ განცხადებას გავაკეთებ ერთი სხვა არაფერი არ მაქვს სათქმელი ჩვენ ყველას კარგად გვახსოვს შენი წინა ძალიან მაგარი ბრძოლა სამწუხაროდ ისე არ დამთავრდა ყველაფერი ალბათ როგორც დაგეგმილი ქონდა მე მაინტერესებს რამდენად ხარ ამ ბრძოლისთვის და რამდენად იქნება ამ ბრძოლისთვის შენი თავის საუკეთესო ვერსია და ეხლა როგორ ფორმაში ხარ რო გითხრა ორიოდე სიტყვით იმაზე უკეთეს ფორმაში ვიდრე წინა ბრძოლაში ვიყავი და ამ ბრძოლის მერე ენიბაევს აუცილებლად გამოვიწვევ წააგებს მოიგებს კამარს ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს მე მაგ ბიჭის ინტერესი მაქვს ჩემი მაგ დასამტკიცებელი და ამ ბრძოლის მერე აუცილებლად გამოვიწვევ რომ წააგოს მოიგოს რევანში მინდა და ერთსაც კითხავ ბარემ შენი სამივე ბრძოლიდან სამივე ნოკაუტით დროზე ადრე გაქვს დამთავრებული რა გეგმით ხარ ამ ბრძოლაში ხო არ გეგმაო კონკრეტულად რომელიმე რაუნდში ბრძოლის დასრულებას და რას ფიქრობ ზოგადად ამასთან დაკავშირებით რაუნდში არა მაგრამ ნოკაუტით კი უეჭველი წარმატებები ძმა ყველას უტრავო და მაგარ მადლობა გიორგი მოგესალმებით ბიჭებო შეკითხვა მაქვს ჯეიანაშვილთან
შენ წონაში ვარ და საიდან გამომდინარე იზახი პატარა ბიჭებს, აბა ეგ გითხარი ერთი. პატარა ბიჭი არ მithქვამს. პატარა ბიჭებიო ახსენე. სხვა ბიჭებს მე. პატარა ბიჭები ახსენე. სხვა ბიჭები, პატარა ბიჭები არ მithქვამს. სხვა ბიჭები თქვი, არ გამოვიდნენ, არა. როგორ? არა. როგორც იობაში აღნიშნა. ჩვენ მოგვეჩვენა? როგორც იობაში აღნიშნა იმ ვიდეოში, სადაც მე გამოვთვი ბრძოლის სურვილი, რომ უნდა დეკემბრამდე დაცვა კამერის და ამ კამერაზე პრეტენდენტი არავინ არ გამოჩნდა, მე დაუწერე მე და მე შევთავაზე ბრძოდა. სხვა ბიჭები, ის ბიჭები რატო არ გამოვიდნენ მე ვიქტორი, პატარა ბიჭები არ მithქვამს. აი, შემოძმაო აქ ბიჭებმა გავიგეთ ეგრე და ალბათ ჩვენ მოგვეჩვენა მაშინ. არა ძმაო, სხვა ბიჭებმა თქო. აი, წარმატებები მაშინ, მაგრამ არა, ძმაო, შეურაცხყოფას 100 წელი არავის არ ვაყენებ, პირიქით ყველას პატრონს. გურამ, არ ვიცი მან როგორ ისმოდა, მეც სხვა ბიჭები გავიგე ხა. აი, მაშინ მე მომიხდია ბოდიში. გამარჯობა, იობაშვილთანმა გკითხვა. ვიდეოში ახსენე, რომ ფოლადასთან გსურს ჩხუბი. აი, მაინტერესებს ამ ბრძოლის განვითარებას როგორ ხედავ? ფოლადასთან ბრძოლის განვითარებას, ხო? კი. ნუ ფოლადამ ეხა ამ თვეში რა, ჩხუბი მაქვს რა, MMA-შიო და რავი, უახლოეს მომავალში ვეჩხუბები დეკემბერში არ ამგონია, იმიტომ რომ თვითონ სამოყვარულო კრივში მინდა რომ შეჯიბრი ჩავატარო რა და ალბათ ზამთრის მერე ვეჩხუბ გაზაფხულის დასაწყისში წესით მინდა რომ ვიჩხუბო მაგასთან თუ იქნება თანახმა რა თქმა უნდა და ისევ MMA-ის ბრძოლა არ იქნება მოვიდეს ვეჩხუბოს თქვათ და ფოლადასთან არ გამოვიდა ბრძოლა შემდეგ მეტოქეს ვის ისურვებს შემდეგი ნებისმიერი არაა პრობლემა კაც მადლობა მოგესალმებით მეუბნებო მოგესალმებით ამ წელს საზოგადოებას ულტრამასპორტ ბრძოლებს გისურვებთ და მაქვს ახმედჯან ჰოჯგორთან კითხვა არ ვიცი სახელს რამდენად სწორად ვამბობ მაინტერესებს შენი არც ერთი ბრძოლა არ გაგრძელებულა მთლიანად ბრძოლის განმავლობაში ან ყველა რაუნდი რა და მაქედან გამომდინარე მაინტერესებს რამდენად გაქვს იმის რესურსი რომ მთლიანად 3 რაუნდი პირობითად ამ ბიჭთან იჭხო ან ამ ბიჭის ბრძოლებს თუ უყურებ რის იმედი გაქვს რადგან შენი ყბა შესუსტებულია ესე რომ ვთქვათ Ahmetcan, soru şöyle. Az önce dediğim gibi sen her maçı knockout'tan ya kazandın ya kaybettin. Şimdi Irakli ile 3 raundu nasıl dövüşmeyi düşünüyorsun veya sen de en son maçtan dolayı knockout'tan kaybettiği için aynı korku yaşıyor musun ki knockout'tan galibiyetten çıkarsın maçtan? Yani benim yenmek yenilmek gibi bir korkum yok. Bizim Allah'tan başka kimseden de korkumuz yok zaten. Ayrıyetten cevap olarak da maçın 3 round süreceğini düşünmüyorum. Muhtemelen knockout'la bitecek olan bir maç bu. Yani ben hazırım. Yani genel olarak da zaten şöyle sizin adamlarınız çıkmadı. Ben hep hazırdım. Bu belki Maestro da bilir. Bu 3. iptal olan maçım falan herhalde benim. Yani benim kimseden korkum yok. Ben herkes her yerde dövüşürüm. Her şekilde de dövüşürüm. Ve hazırım. Ve kazanacağım da. Yani bunu o da biliyor. O zaten yani neyse maçta göreceğiz bunu. Ringde göreceğiz. Ahmetcan ამბობს რომ ბრძოლა რა თქმა უნდა 3 რაუნდს არ გაგრძელდება. ნოკაუტით აუცილებლად მე მოვიგებ. დასრულდება ნოკაუტით ეს ბრძოლა. რაც შეეხება ბოლო მარცხის შემდეგ ჩემი ყბა შესუსტებული ნამდვილად არ არის. არც აი ამის შიში მაქვს და ღმერთის გარდა არაფერს არ გვეშინია ჩვენო და ნოკაუტით დაასრულებს ამ ბრძოლას. ბარემ აქ ვარ და კითხვა რო დავსახო შეიძლება. ბარემ დავაი. მე ლუკასთან მექნება კითხვა რა. ცოტა სუბიექტურიც ვიქნები, იმიტომ რომ ბავშვობიდან მეგობრობ ირაკლისთან და უბრალოდ მებრძოლები ხართ ყველა აქ. რადგან გამოდიხარ და რადგან ორგანიზაციას უშვებს წონის ესეთ სხვაობას, არც ისეთ დიდი სხვაობა არ არის, კი, მაგრამ გეთანხმები იმაში, რომ საკამერე ბრძოლა არის და აუცილებლად წონა უნდა იყოს დაცული. Okay. მაგრამ ამისთვის ირაკლი მზად არის, რომ კამარი დათმოს იმ შემთხვევაშიც, რომ მოიგოს და ვაკანტურად გამოაცხადოს. კამერისთვის დაიკლო ბიჭმა 7 კილო უკვე. თუ დათანხმდი ბრძოლას, ჩემი სუბიექტური აზრია რა, ყოველ ჯერზე წონაზე აქცენტირება ეს ვერც ირაკლიზე მოახდენ ამას ზემოქმედებას და ან არ უნდა დათანხმდე. ჩემი აზრი ესეთია რა. ამასთან რას სიტყვით? მე გეტყვი ხა მაგაზე გაგცემ პასუხს რა.
მებრძოლი ვართ, მებრძოლები ვართ და იძახის რომ აი ბრძოლა და ბრძოლა მთელი ცხოვრება, ხო, ბრძოლას გადის. რაც შეეხება ეხა ამას ირაკლის ბოდიში ამათი რომ მოგიხსენია. არ აქვს დასაკარგი არაფერი. გამიგე? ხო და მე კამარზე ანუ კამარი არის ჩემი რა ამჟამად. გესმის და გავდივარ კაცთან რომელიც რომელიც რატო დათანხმდი არა? გეუბნები ნახე 2 წუთი. მაგას თავიდანვე დავთანხმდი კაცო 1-0 ქონდა და მეშვიდე ნომერი იყო და იბრძოლებოდა, ვიბრძოლებ მეთქი რაზეა ბაზარი მეთქი. 1-0 აქ აქვს ნახე სხვა რაღაც გეუბნები. მაგას ჯერ ჩხუბიც არ ერქვა ბაზარი არა, ირაკლიმაც ეგ თქვა რომ ჩხუბი არ ერქვა მაგას, რაც იჩხუბა რა ამ სპორტში ახლა გამაში. გამა სხვა არის და ის სხვა არის, კრივი და ის სხვა არის. ესმის აქ ვაფშე სხვა სიტუაციაა. ხო და ნახე რას გეუბნები ახლა. მეუბნები შე რომ რატო დათანხმდი ჩხუბსო, ხო? დავთანხმდი მებრძოლები ვარ ძმა, ჩვეულებრივ. მაშინ აქცენტი არ უნდა ნახე აქცენტი რაზე გადავიტანე? ნახე აქცენტი გადავიტანე მე შენ არასწორად გამიგი ალბათ. მე გადავიტანე პროფესიონალიზმზე რა აქცენტი. 6 წლიდან სპორტში ვარო ძამი. გაიგე ეს მითხრა. და რავი 900 გრამი გამიჭირდაო ბოლოსო დამეკლო. ბაზარი არა კაცო ადამიანები ვართ, ისა ვართ, მაგრამ ყოველ შემთხვევისთვის ეხა ჩემთან შედარებით ბევრად გამოსტილია, დიდი სტაჟი აქვს ბევრად, პროფესიონალია ითქმის, კრივში რამოდენიმე კი არა და 40 ბრძოლა აქვს უკვე ჩატარებული, შენ გენაცვალე, ხო და რავი, უნდა დაეკლო ჩემი აზრით ძმაო და არ უნდა გაჭირვებოდა ეგრე როგორც გაუჭირდა. აი მაგას ვუძახი მე არა პროფესიონალიზმს წონის კლებაში თორე ეხლა სხვა რამეში პროფესიონალი შეიძლება არის კიდევაც და ხვალ დავინახავთ აგერ რინგზე კაცო არა მაგის პრობლემა. გისურვებთ ორივეს წარმატებებს. გაიხარეთ. ერთ ლუკა მე თავისუფლებას მივცემ რომ ირაკლის დასაცავად ორიოდე სიტყვა ვთქვა 31 წლის რო იქნები როგორც 41 წლის კაცი გეუბნები მეტად ძნელია წონის კლება ვიდრე 20 წლისა რო ხარ თუმცა მე ძალიან მეწყინა რომ ირაკლი ვერ ჩაეტია და ირაკლისთვის ეს ფაქტიურად საჩემპიონო ბრძოლა არ არის მაგრამ ეს პირადი გამოცდილებიდან შემიძლია გითხრა ეხა 3 კილოს დაკლებას რა ძნელია იცი? გასაგებია. მოდი ეხა მაესტროსაც გავცეთ, მაესტროს კითხვას რა დაცვას ორი სიტყვით. ნუ როგორც ასეთი 31 წელი იქნება თუ 20 წელი იქნება თუ რავი 40 წლისაც რავი ამას წინ გეფიცებით სპარინგ შევესწარი 56 წლის კაცი და 50 წლის კაცი ჩხუბობდა რა და აი გავუცდი მართლა გავუცდი ჩვენ და აქ გამასრინგზე ხო? სპარინგი ხო გამასრინგზე ზუსტად და ანუ მაგრამ გამიხარდა კიდევაც და გამეკვირდა კიდევაც რა ანუ ასაკი გასაგებია მაგრამ მონდომებასაც თავისი კი აქ მე უბრალოდ როგორც გასაგებია დრო უნდა დაუწყო ფიზიოლოგიურ მომენტს გიყვები ლუკა არანაირად იმ პონჩი არ ვიცავ რომ მოდი საჩემპიონო კამაზე ვაჭრობ სანქციები მიიღო ირაკლიმ რაც იყო და ეს შეთანხმებით მოხდა გადაწყვეტილება რაც არის როგორც ფაქტია უკვე უბრალოდ დრო უნდა გამონახო როცა სიტყვაზე ჩხუბს გთავაზობენ და გეუბნებიან მე ამას წინ შელაპარაკება მომივიდა კიდე ჩემი ძმაკაცის სერგი კაკაჩიას მოწინააღმდეგესთან ნუ ეგეთი რაღაცაა რა დრო უნდა გამონახო როცა ჩხუბს გთავაზობენ იქ მომზადების დრო გინდა იქ წონის კლების დრო გინდა პროფესიონალიზმი გინდა და აი მაგისთვის ყოველთვის უნდა იყოს დრო შეიძლება ოჯახი ყავს კაი გასაგებია ღმერთმა ძმაო ბედნიერები გამყოფოთ მაგრამ სპორტია ძმა და ესაა რა რინგი რინგია მაგაში გეთანხმებ გამარჯობათ მოგესალმებით უჩავარ მე მაისურაძე, ბევრი გამასრინგიდან მიცნობთ, ბევრი კრივიდან რა. ლუკა იობაშვილს ვეთანხმები ყველაფერში, პროფესიონალიზმი არ არის მარტო რინგზე ასვლა და ჩხუბი რა. პროფესიონალიზმი არის ბრძოლამდე მისვლა რა. წონის გაკეთებას ყველაფერი პროფესიონალიზმი არის. ამ ბიჭებთან არაფერი შეკითხვა არ მაქვს. ჩემ ლუკა მეგრელის და რომა დუმბაზის ბრძოლაზე მინდა ვთქვა რა. ანალოგიური შემთხვევა არის ბიჭმა ჩაგვიბარა 2 კილო ნახევარი მეტი წონა რა ბრძოლა იმის გამო არ გვიღია რომ ვიღაცასთან ჩხუბი გვინდა ჩვენ დიდი ამბიციები გვაქვს და სერიოზულ მოწინააღმდეგეთ არ ჩაგვითვლია ეხლა ეს ყველაფერი და მაგიტომ ავიღეთ 2 კილო ნახევარი მეტი წონა რა და მე მიას უთხრა რა მე მია რახან ბრძოლა ავიღეთ ძმაო ეს იმას არ ნიშნავს რომ მამიას უთხრა რომ რახან ბრძოლა ავიღეთ ჩვენ ეს იმას არ ნიშნავს რომ კაროჩე 2 კილოთი მძიმი არის რაღაც უპირატესობა აქვს არანაირი უპირატესობა არ აქვს არც ერთს
ვის გინდა 10 კილო ქონოდეს მეტი, გინდა 5 კილო ქონოდეთ მეტი, ჩვენ მაინც ყველაზე მძიმე წონები ვართ, აი აქ რომ გამოდივართ რა, 60 კილოში მოვდივართ ძალიან დიდი ამბიციებით, ლუკა მეგრელიც იტყვის თავის სათქმელს და რა ვიცი, აი ამ ბრძოლის მერე სერიოზული მოწინააღმდეგეებს ველოდებით, ვინც სერიოზულად ჩათulis რა, სერიოზულად ვინც აიღებს ბრძოლას რა, ესი არა რა, 2 კილო და 3 კილო მეტი რო ჩაგვიბარო რა, ჩვენ თუ სერიოზულად უდგებით და ერთი თვე კაროჩე ბრძოლისთვის ვემზადებით და წონას ვიკლებთ, კეთილი ინებეთ და ყველა ეგრე მოემზადეთ ბიჭებო რა. კითხვა მაქვს გიგი ბერიძესთან, ჩვენ მაყურებელმა დაგვისვა ვებგვერდზე. ამ ბრძოლის შემდეგ რა გეგმები გაქვს? აუქ იმაზეს უთხარი. ენიბაევი მეტი გეგმა მე არ მაქვს, არც გამლის ინტერესი არ მაქვს, წააგებს მოიგებს, ამბის გამოვიწვევ. ჩემი მაქვს დასამტკიცებელი. პირველი ნოკდაუნი იყო ვაფშე საბრძოლო კარიერაში 10 წლიდან კრივში ვიყავი 17 წლამდე. მე რაღაც პაუზა მქონდა 3 წლიანი, ეხა გამას რინგს შემოუერთდი და პირველი ნოკდაუნი იყო, ტექნიკური ნოკდაუნიც კი არ მქონია და ამ ბიჭმა რაღაც ისეთი გააკეთა, რაც არავის არ გაუკეთებია ჩემთან და მინდა რომ ჩემი თავი დავამტკიცო და ვიცი რომ უფრო უკეთესი შემეძლო ყოფილიყავი მაგ ბრძოლაში, უბრალოდ რაღაცა მიზეზებმა შემიშალა ხელი, მაგრამ როცა სპორტსმენი ბრძოლას აგებს, მიზეზებზე ლაპარაკი არ უნდა დაიწყოს, არც მიზეზები უნდა ეძიოს, ჩემი აზრით უფრო კარგად უნდა მოემზადოს და ეს მიზეზები თავის თავში გადატეხოს და რა ვიცი, ჩემი აზრით გამარჯვებაც უფრო შესაძლებელია. მადლობა. ირაკლი, შენთან მექნება შეკითხვა. ანუ შენ გამას რინგზე პირველ საერთაშორისო ბრძოლას ატარებ თურქი მებრძოლის წინააღმდეგ. როგორი შეგრძნებით ხარ ამასთან დაკავშირებით და ზოგადად ორიოდეს სიტყვით რო გითხრა რას ფიქრობ შენს მეტოქეზე? ამ ბრძოლაზე რას ფიქრობ არის ის, რომ мотивация არის პიკში, იმიტომ რომ ვიცი ზღვადონის გულშემატკივრები მყავს და როცა ზრუგს ამხელა ხალხის ძალა გიმაგრებს, ფიზიკურად არ გაქვს უკან დახევის ასერთი შანსი და რავი, ძალიან მოტივირებული ვარ. ერთი სული მაქვს, რომ დღეს დაღამდეს, გათენდეს და ხვალ აქ მოვიდე, ხელთათმანი ჩავიცო და ვიჩხუბო. და ზუსტად ის სიტყვები, რაც ილაპარაკა, უკან წავაღებინო. როგორც მე, ასევე გამას ყველა მაყურებელი ვხედავთ, რომ თქვენ ორივე მებრძოლი ზოგადად ნოკაუტზე მონადირე მებრძოლები ხართ და როგორ ფიქრობ, ან ზოგადად რას ფიქრობ ამ ბრძოლასთან დაკავშირებით, შეძლებთ თუ არა მის დროზე ადრე დამთავრებას, ეგ მაინტერესებს. წინასწარ პროგნოზს რაც შეეხება, გეგმაში არის რა თქმა უნდა ფინიში. სხვა გეგმა არც დაგვისახია მომზადების პერიოდში, მზადების დროს აქცენტი იყო იმაზე, რომ მოწინააღმდეგე დაფინიშდეს, მოწინააღმდეგე უნდა განადგურდეს. ხვალინდელი გეგმას რა თქმა უნდა ეს იქნება, შესრულდება 100%-ით. გვერდითი მოვლენები ახლა რაც იქნება, ის მოწინააღმდეგე როგორ გააკაჩავს იქ რაღაც როგორ წავა სიტუაცია, ამას ხვალინდელი დღე გვაჩვენებს. მიზანი ერთია, მოწინააღმდეგის განადგურება. კითხვა ირაკლისთან, ასევე ჩვენი მაყურებელმა დასვა კითხვა, თუ იმუშავე კარდიოზე, როგორ ფიქრობს, როგორ გაკაჩავ ზოგადად ბრძოლის ბოლომდე? ეხლანდელი მომზადების აქცენტი იყო ზუსტად ეგ, რომ ჩვენ შევცვალეთ ის, რომ აქცენტი იყო კარდიოზე, რომ ვიჩხუბოთ 3 რაუნდი ზუსტად ისე, როგორც მე მიყვარს და ფიზიკამ იქამდე გაკაჩოს სანამ მოწინააღმდეგე უბრალოდ არ დაიშლება რა. ეგ არის და ეგ ფიზიკურად მზად ვარ, კარდიო საკმაოდ კარგ დონეზეა. რავი, ეგ არის რა. ასევე კითხვა აშურხანთან. წინა ივენტზეც იბრძოლე, ესემალე დაბრუნება რატო გადაწყვიტე? Şurhan, geçen eventte de dövüş yaptın, maç yaptın. Hemen hızlıca ikinci maçı niye aldın? Neye dayanarak yani? İçimdeki hırs diyebilirim, çalışmazlığım. Yani 3 senedir dediğim gibi dövüşmedim ve yaptığım branş farklıydı.
Tartı sırasında hatta demiştim. İkinci maçı ayarlayabilir misiniz diye. Dövüşü alanın aşkım bir başka, bilemiyorum. Onun da arka planında çalışmalarımla, hazırlıklarımla karşılığını verdiğimi düşünüyorum. Ondan dolayı ikinci maçı da arda almak istedim. Hızlı bir şekilde yükselmek için açıkçası. შინაგანი ჟინიდან გამომდინარე, ილკიდან გამომდინარე ავიღე მეორე მატჩი. როგორც გითხარი, 3 წელი არ მიბრძოლია, მონატრებული ვიყავი, პირველი მატჩიც არაფრის გარეშე დამთავრდა და აწონებზეც კი უკვე ვუთხარი მაესტროსო, მეორე მატჩიც რაც შეიძლება მალე გამიკეთოსო და მადლობა ამისთვის რა. კეთილი მეგობრებო, რავი, კითხვები თუ კიდე გვაქვს, ახლა დასვით. თუ არ გვაქვს, მაშინ ავიღოთ სულ პატარა ტექნიკური პაუზა და გადავიდეთ. გიგი, რამის თქმა გინდოდა? არის კითხვა, კი ბატონო. დარა ამარიანსა კითხვა. გამარჯობათ. ჩვენებს წარმატებას უსურვებ და ჩვენ სტუმრებს უსურვებ უტრავმო დასრულებას. შეკითხვა მექნება ჯერ სტუმრებთან, თუ აპირებენ გამასრინგის გაზიარება შიშველ მუშტებზე. İlk soru size, misafirlerimize. Gama arena, Gama maçlarda eldivensiz dövüşmeyi düşünüyor musunuz? Ya benim için fark etmez. Ben dövüşürüm. Yani bundan sonraki kemer maçında ben eldivensiz de yapabilirim, eldivenli de yapabilirim. Nasıl istenirse yani benim için dövüşmek olsun. Tu sakamre bzola ikneba, xeltatmanis gareşet, viçkube problem ar aris. Dediğim gibi farklı bir branşa girdim. MMA eldiveniyle özellikle boks yapmayı denedim. 3 yıl sonra geri dönüp hiç bilmediğim branşta doğru düzgün antrenman, geçmişten bahsediyorum. Geçmişte doğru düzgün antrenman yapmadan gelip burada şampiyon olacağım. Herkese neleri başarabileceğimi göstereceğim. İlerleyen süreçlerde de kariyerime tabii yön vermek istiyorum. Kendi branşımdan olabilir dediğim gibi. Როგორც გითხარი, დიდი პაუზის შემდეგ, ანუ სამწლიანი პაუზის შემდეგ, სულ სხვა სფეროში, სულ სხვა სპორტში დავიწყე მოღვაწეობა, ჩემთვის ეს ახალი იყო. აქაც ამ ეტაპისთვის როგორც ვფიქრობ, წარმატებას ვაღწევ და სამომავლოდ გამოვცდი აუცილებლად ხელთათმანების გარეშეც ბრძოლას. ეხლა რაც შეეხება main events ირაკლის და ლუკას ძალიან მაგარ ბრძოლას ველოდებით, მაგრამ მე მაინტერესებს ეგეთი რაღაცა. იმ შემთხვევაში თუ ირაკლის შემოგთავაზებდა ლუკა შიშველმუშტებზე ჭხუბს კამარზე. კამარზე? კი, ნუ აი ხო გამოვიდა, ხო თქვა. ნუ ეს კამარი მოვიპოვე ხელთმანებით, ეგრე ვიტყვი. შიშველ ხელებზე ჭხუბს ჯერჯერობით არ ვაპირებ. გააჩნია პრინციპს ბრძოლისას. რა დონის პრინციპი იქნება ბრძოლაში? ძალიან დიდი პრინციპი თუ იქნება, არის შესაძლებელი. წარმატებები. კეთილი. კიდე ვინმე თუ მოიფიქრეთ, ეხლა გამოდით. კი ბატონო. იანკოშინ, შენთან მოგვიყვება კითხვა. სიტყვაზე კამარი იობაშვილი და თქვენ რო თქვენ თავი რო წარადგინოთ ასევე. ჯაბა მემიშიში. ტურის ბევრს ვერევით ხოლმე მე და იანკოშვილია, მართლა. კამარი რო დარჩეს ვაკანტური. თუ ხო იყო ბევრი თუ კამარი დარჩა ვაკანტური. მზად ხარ თუ არა დაცვაზე შესთავაზო ბრძოლა ირაკლის. ნებისმიერ. ირაკლი შემოგთავაზო თუ დახვდები. რაზეა პრობლემა ძმა მე გადავედა. იგივე ბრძოლაზე. ვაკანტური თუ დარჩა, ხო? კი, მაგ შემთხვევაში. და რა რო შემოთავაზოს ბრძოლა კამარზე. კი, ანუ ვაკანტური დარჩა, კამარი ხო ვერა იყო, წონა რო ჩაგიბაროს და იგივეზე რო კამარი რო მე დაიბრძო. რა პრობლემაა? ან შევდაიბრძო. კამარი რომ მე დავკარგო, თავს მოვაჭავ ნებისმიერს, ძმა. თუზე აი საუბარი და იმიტომ ვიძახი. ჯერ შენ გააგდა გისურვებ დაცვას, რა თქმა უნდა. გაიხარე. კეთილი, დღეს მოულოდნელად ბევრი შეკითხვები იყო, რისთვისაც დიდი მადლობა და აპლოდისმენტები მინდა ყველას, ვისაც კითხვები ქონდა და ასე
გააცოცხლეს ჩვენი საუბარი და ზოგადად კონფერენცია. მეგობრებო, კიდევ ერთხელ, მაშინ სულ მცირე რაღაც 5 წუთიანი პაუზის შემდეგ უცბად გადავეწყობით და face to face-ის ოფიციალური ცერემონია გელით წინ 8 წვილის არსად წახვიდეთ გამაკარის. მაშასე მეგობრებო, მოგესალმებით გამა გუდფელასის ოფიციალურ face to face-ზე. მზად ვართ! მე დიდი სიამოვნებით ვაცხადებ პირველ წვილს, რომელიც დაეტაკება 65 კილოგრამში და პირველი მებრძოლი გიორგი ვარდიაშვილი. გიორგი დაუპირისპირდება ვაჩე სახვაძეს. ვაჩე სახვაძე მეგობრებო. ამ ბრძოლაში ვინაიდან ვაჩე სახვაძემ წონა დაარღვია 2.5 კილოგრამით, სამივე რაუნდს დაიწყებს -1 ქულით. მაშასე გიორგი ვარდიაშვილი, ვაჩე სახვაძე. შემდეგი წვილი. ბრძოლა გაიმართება 56 კილოგრამ კატეგორიამდე. და მე მინდა ვიხმო პირველი მებრძოლი გამას მაყურებლისთვის, ამ ვაჟკაცმა უკვე ბევრი რამ თქვა ამ რინგზე. და ეს არის საბა კვიჟინაძე. საბა რინგს გაიზიარებს ბუთხუზი კიზირიასთან. კიდევ ერთხელ ბუთხუზი კიზირია, საბა კვიჟინაძე. ეთილი, გავაცილოთ აპლოდისმენტებით მებრძოლები. შემდეგი წვილი ერთმანეთს დაუპირისპირდება 60 კილოგრამში. მაშასე პირველი მებრძოლი უკვე წარადგინეს დღეს ლუკა მეგრელი მეგობრებო. ლუკა რინგს გაიზიარებს რომა ბახა დუმბაძე. ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ ვინაიდან დუმბაძემ წონა დარღვევით ჩააბარა, სამივე რაუნდი -5-ით უნდა დაიწყოს. კიდევ ერთხელ ლუკა მეგრელი, რომა ბახა დუმბაძე მეგობრებო. შემდეგი წვილი ერთმანეთს დაუპირისპირდება 65 კილოგრამ წონით კატეგორიაში. და ამ კაცმა უკვე დიდი ხანია თავი მოგვანატრა. ვასო ტყავაძე, სად იყავი აქამდე და welcome back. და ვასოსთან რინგს გაიზიარებს ჩვენთვის უკვე ცნობილი ანტონ ციცილაშვილი. ამ მებრძოლებმა წონა წარმატებით ჩააბარეს. ბრძოლის სტილით ერთმანეთს ძალიან გვანან. ამიტომ მოვემზადოთ ხვალ ულამაზესი, უსისხლიანესი და დაუნდობელ ბრძოლისთვის ვასო ტყავაძე, ანტონ ციცილაშვილი მეგობრებო. შემდეგი ბრძოლა შედგება 65 კილოგრამ წონით კატეგორიაში. რაც აღსანიშნავია, ეს ბრძოლა შედგება შიშველ მუშტებზე და მე მინდა ვიხმო პირველი მებრძოლი არჩილ შავიძე.
და არჩილთან რინგს გაიზიარებს გურამ ვენუმ სულაბერიძე. კიდევ ერთხელ მეგობლებო, აპლოდისმენტებით შევხვდეთ ამ წყვილს, ვინაიდან ხვალ დიდი სისასტიკე გველის მათი შესრულებით. გურამ სულაბერიძე, არჩილ შავიძე. და გადავიდეთ Co-main event-ზე, რომელშიც ორი ბრძოლა ატარებს საერთაშორისო სტატუსს. მაშასე, პირველი წყვილი 70 კილოგრამში. ეს ბრძოლა იქნება საჩემპიონო ბრძოლისთვის სერიოზული განაცხადი. ამ ბრძოლაში მოგებას გულისხმობ და მინდა პირველი მებრძოლი ვიხმო აშურჰან ბას. აშურხანი რინგს იზიარებს გიგი ბერიძესთან. კიდევ ერთხელ აპლოდისმენტები დაუთმოთ ამ ორ მებრძოლს. და აპლოდისმენტებით გავაცილოთ. შემდეგი ქართული თურქული დაპირისპირება მოხდება 84 კილოგრამ წონით კატეგორიაში და მე ვიხმობ პირველ მებრძოლს ირაკლი მახარობლიძე. ირაკლისთან რინგს გაიზიარებს აჰმედჯან ჰოშგორ. ვინ წამოიღებს ნოკაუტს ხვალ. ეს ორი მებრძოლი გამოირჩევა უსასტიკესი დარტყმით. ორივე უდრეკია, ამიტომ მერწმუნეთ ხვალ ერთ-ერთი მათგანი დატოვებს რინგს. უგონოთ. მაშასე, კიდევ ერთხელ ირაკლი მახარობლიძე, აჰმედჯან ჰოშგორ. არ გვინდა ბიჭებო, არ გვინდა, ხვალამდე მოვითმინოთ. ირაკლი მახარობლიძე, აჰმედჯან ჰოშგორ. დაიძაბა სიტუაცია. Let's wait till tomorrow, guys. დღეს არ გვინდა ჩხუბი, ხვალ გვინდა. მაშასე საჩემპიონო ბრძოლა 65 კილოგრამში და მე ვიხმობ პრეტენდენტს ირაკლი ჯეირანაშვილი. ატივცემულო მეგობრებო, ქალბატონებო და ბატონებო, ყველაზე კონკურენტული წონის ლეგიტიმური ჩემპიონი, რომელთანაც ტოპ 5-ს ეშინია ბრძოლა, ლუკა მამბერ იაბაშვილი. მეტი აპლოდისმენტები ამ ორ უსასტიკეს მებრძოლს ხვალ შემოგთავაზებენ 5 რაუნდიან დაუვიწყარ ძალიან სისხლიან უსასტიკეს სანახაობას. კიდევ ერთხელ ირაკლი ჯეირანაშვილი, ლუკა იობაშვილი. აპლოდისმენტები მეგობრებო. მაშასე ეს იყო გამას ოფიციალური face to face ხვალ 7 საათზე გამას fight hall-ი კარს გააღებს თქვენთვის პატივცემულო მეგობრებო და ვინც მზად არის ხვალინდელ ტესტოსტერონის ზეიმისთვის მობრძანდით კაი ბიჭების საღამოზე.
Mama!